Metzkerke sa informatsio samsakhuri pirdapir etarshi danardzos mushaobas es aris akhali samze sopo chargvetadzestan ertad gamarjobat. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს წმინდა დიდმოწამედიორდის აღსრულების დღეს აღნიშნავს წმინდა მესამე საუკუნის მეორე ნახევარში კაბადოკიაში მოღვაწეობდა. ქრისტიანებზე დევნის დაწყების შემდეგ მხედართმთავარი იმპერატორს დანუდგა. წმინდა ჯიორჯი 30 წლის ასაკში ეწამა ის ბორბალზე გაადრეს 303 წელს კი თავი მოკვეთეს. ეკლესია წმინდა ჯიორჯის ხსენებას ორჯერ დღესასწაულობს 6 მაის წმინდანის აღსრულების დღეს და 23 ნოემბერს მისი ბორბალზე წამების დღეს. ამ უკანასკნელ დღესასწაულს ქართული ეწოდება, რადგან სხვა ეკლესიებში საქართველოდან შევიდა. წმინდა გიორგი ქართველი ერის მფარველად მიიჩნევა. სადღესასწაულო წირვის დასრულების შემდეგ პატრიარქმა წმინდა გიორგის ცხოვრებაზე ისაუბრა. დღესვე მის მაუწმინდესობამ დეკანოზი ლევან ჟღეტი გამშონებული ჯვრით დააჯილდოვა. სადღესასწაულო ცხოვრება სიმბოლიურად არის წმინდა გიორგის ცხოვრება. მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ვერავით არის ბოროტის ძალა, ვერაფერს იზამს საქართველოს წინააღმდეგ, რადგან ჩვენი მფარველი არის უფალი, ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი დედა და წმინდა გიორგი და ათასობით, ასიათასობით მოწამენი და წმინდანები. დღეიდან წმინვალის შვიდეული იწყება, რაც წელს გიორგობის დღესასწაულს დაემთხვა. წმინვალის შვიდეულის ყოველდღეს ტაძრებში სადღესასწაულო ლიტურგია სრულდება და მორწმუნეებს ზიარების მიღების შესაძლებლობა აქვთ. აღდგომის შემდეგი კვირა მცრებსია და მორწმუნეებს ყველანაირი პროდუქტის მიღება შეეძლებათ. აღდგომის მეორე დღე საქართველოში მიცვალებულთა საფლავებზე გადიან, რათა უფლის აღდგომა მათაც ახარონ. მათთან პასტა და წითელი კვერცხები მიაქვთ. დღესვე იკურთხება სასაფლაოები. საპატრიარქოში აცხადებენ, რომ გიორგობის დღესასწაულის გამო მიცვალებულთა საფლავზე დასვლას დაკავშირებით აკრძალვა არ არსებობს, თუმცა საქართველოს საპატრიარქო მოსახლეობას მოუწოდებს სასაფლაოებზე დღის მეორე ნახევარში სადღესასწაულო წირვალოცვის შემდეგ გავიდეს. მოწმინდესა უნიტარისის კურთხევით ორშაბათს არის საფლავებზე გასვლა, საფლავების კურთხევა და ამ წელს დაემთხვა ეს ორშაბათი გიორგობას. და მოწმინდესმა ეს აკრძალვა არ გააუქმა, რა თქმა უნდა, და ყველა ჩვენი მიცვალებულების საფლავებზე გასვლა და ხსენება შეგვიძლია, რა თქმა უნდა, და ჩვენი სულ ყველა მიცვალებულები მოიხსენოს უფალმა სასუფეველსა და შეუნდოს ყოველნის შეცოდებანი მისგან. თბილისის მერიის გადაწყვეტილებით დღეს სასაფლაოების მიმართულებით მუნიციპალური ავტობუსები უფასოდ იმოძრავებს. სასაფლაოებზე გასვლის მსურველებს ავტობუსები დილის 8-დან საღამოს 7 საათამდე მოემსახურებათ. მუხათგვერდისა და ვაშლიჯვრის სასაფლაოების მიმართულებით ავტობუსები გავლენ მეტროსადგურ დიდუბის ზედა გამოსასვლელიდან, სადგურის მოედნიდან და მარჯანიშვილიდან კუკიის სასაფლაოს მიმართულებით. დილისიდან საბურთალოს სასაფლაოს მიმართულებით სარაჯიშვილიდან თბილისის ზღვის სასაფლაოს მიმართულებით და ჭიჭინაძის ქუჩიდან ერთწოდებული ველის სასაფლაოს მიმართულებით. შუამთის ქუჩიდან და მეტროსადგურ ვარტეთილიდან კი ვარტეთილის სასაფლაოს მიმართულებით. დიდუბის სადგურიდან მუხათგვერდის მიმართულებით ორ წუთიან ინტერვალში მოძრაობს ავტობუსები. არა, მთელი გუშინ და დღეს ემსახურება 82 ბოგდანის ტიპის ერთეული ავტობუსი. აბსოლუტურად არანაირი შეფერხება არ არის ჩვენ ამისთვის ვაქტმზად. თავდაცვის მინისტრი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ქაბულში ქართულ სამხედროებთან ერთად შეხვდა. ავღანეთში ქართულ სამხედრო მოსამსახურეებს აღდგომა სამინისტროს მაღალ ჩინოსნებაც მიულოცეს. დღეს კი თავდაცვის მინისტრი მუხათგვერდში ძმათა სასაფლაოს ეწვია. ირაკლი ალასანიამ 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული ჯარისკაცების ხსოვნას პატივი მიაგო. კაპელანმა კი რუსეთ საქართველოს ომის დროს დაღუპული ქართველი სამხედროებისთვის პანაშვიდი გადაიხადა. შემდეგ კი ირაკლი ალასანიამ აფხაზეთის ომში დაღუპული მებრძოლების საფლავებიც მოინახულა. თავდაცვის მინისტრმა ვაშლიჯვრის ძმათა სასაფლაოს ლაუზე გმირთა მემორიალი გვირგვინიჩი ამბო. კიდევ ერთი გამოხატულება იმისთვის, საზოგადოება რამდენად მადლიერია იმისთვის, რომ დაიცვა ჩვენი ქვეყანა. გარდა ამისა, ჩემი აზრით გმირობა არ არის ერთჯერადი აქტი. ეს ბიჭები ისევ აგრძელებენ გმირობას იმით, რომ ზრდიან მხედრულ სულს ახალ-ახალ გაზრდებში და გმირებს ზრდიან მომავლისთვის.
პირველი ქვეითი ბრიგადის მე-12 ბატალიონი უკვე სამშობლოში ქართველი სამხედრო მოსამსახურეები ავღანეთიდან სააღდგომოდ დაბრუნდნენ. სამხედროები ავღანეთში 6 თვის განმავლობაში ISAF-ის მისიის ფარგლებში წარმატებით ასრულებდნენ დაკისრებულ მოვალეობას. სამშვიდობოებს აეროპორტში საქართველოს შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელი პირები და ამერიკის ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდი დახვდნენ. ავღანეთის საერთაშორისო მისიიდან დაბრუნებული უფროსი სერჟანტი დიმიტრი ტაბატაძე და კაპრალი ბაჟა ტაბატაძე ოჯახში მოულოდნელად მივიდნენ. მამაშვილი ბაზა შუკვანზე ერთად მონაწილეობდა ავღანეთის საერთაშორისო ოპერაციაში. მე-12 ბატალიონი ავღანეთში როტაციის წესით მე-4 ქვეითი ბრიგადის 42 ბატალიონმა ჩაანაცვლა. მე-12 ბატალიონმა დღეს დაასრულა სამხედრო მისია ავღანეთში და ბოლო ნაკადი ჩამოვიდა საქართველოში. ბატალიონი ასრულებდა 6 თვის განმავლობაში მისიას წარმატებით და დიდი სიამაყით დაბრუნდნენ ჯარისკაცები საქართველოში და დაუბრუნდნენ თავის ოჯახებს. ძალიან ბედნიერი ვარ დღეს. ჩემი მეუღლე და ჩემი შვილი ჩამოვიდნენ ავღანეთიდან, სრულიად მოულოდნელი იყო მათი მოსვლა. და როგორიც დღეს მე ვარ გახარებული, ყველა დედა და მეუღლე ასე იყოს გახარებული. უბედური შემთხვევა ბათუმში რუსთაველის ქუჩაზე დრამატულ თეატრთან მდებარე 5-სართულიანი კორპუსის მე-5 სართულიდან 70 წლამდე ასაკის მამაკაცი გადმოვარდა. გარდაცვლილი მამაკაცის გვამის იდენტიფიკაცია ამ დრომდე მიმდინარეობს. მეზობლების თქმით, ეროვნებით სომეხი მამაკაცი შესაძლოა აივნიდან გადმოხდა. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს. შოცხალი თუ იქნებოდა, კიდევ ეჩველებოდა. უკვე ტარიღა გასხულებს ეცხლებს. მძახებული იქნა რუსთაველის ქუჩაზე. თვითმხილველთა გადმოცემით იყო სიმაღლიდან ვარდნა. გარდაცვლილია დაახლოებით 70 წლამდე მამაკაცი. ჯანდაცვის კომიტეტი აბორტების წინააღმდეგ კანონის მიღების თაობაზე პატრიარქის ინიციატივის განხილვას გეგმავს. უმრავლესობის განცხადებით ეს ფართო მსჯელობის საგანია და მასში ექსპერტების საზოგადოება და არასამთავრობო სექტორიც უნდა ჩაერთოს. პატრიარქის ინიციატივას გურიიდან გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი. მზადყოფნას გამოხატავს თავადაც ჩაერთოს პატრიარქის ინიციატივის განხილვაში. პრემიერი აცხადებს, რომ მხოლოდ არძალვა ვერ გადაჭრის ამ პრობლემას, რადგან დემოგრაფიული საკითხი პირდაპირ უკავშირდება ოჯახების მძიმე სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობას. საკანგი ბლაზას ეთიკაცი არ განსაზღვრავს და მე თავში ვიკავებდი ეს ანალიზისგან. ამაზე ალბათ მეც ჩავერევი და მეც მიჯილ ერთ-ერთი ვიქნები მე და არა ერთადერთი. რა შეიძლება საერთოდ დემოგრაფიული პრობლემის? რა თქმა უნდა პატრიარქი სწორედ აქცევს ამას პრობლემას. მარტო ეს საკითხი არ არის დემოგრაფიული პრობლემის გადამწყვეტი. დემოგრაფიული პრობლემა შეიძლება შეჭდება ის, რასაც მე მომდამ გავიძახე. ეკონომიკის აგრძელება უნდა მოხდეს, ოჯახის მეტი შესაძლებლობა უნდა ქონდეს, მეტი საშუალება უნდა ქონდეს, უკეთ უნდა ცხოვრებოდეს. ამაზე სახელმწიფო უნდა იზრუნოს. კიდევ ბევრი სხვა შემადგენელი ნაწილებიც აქვს, მაგრამ მე მგონი რომ ძირითადი განსაზღვრულია შემოსავალი ოჯახის და პირობები. აბორტის თემას დიდი ნაწილი აქვს ათმობილი პატრიარქის სააღდგომო ეპისტოლეში. უდიდესი დანაშაული, რომელიც თითქმის ყველა ოჯახში ხდება, არის მუცლადღებულ ყრმათა მკვლელობა. აბორტი არის მშობლების გადაწყვეტილებით და მონდომებით სრულიად უსუსური უდანაშაულო არსების საზარელი მკვლელობა. ამ მკვლელობის უშუალო თანამონაწილია ეთიმიც. ოფიციალური მონაცემებით ყოველწლიურად საქართველოში 36,000 აბორტი კეთდება, მუცლადშობილ შვილთა რაოდენობა კი 1400-მდე აღწევს. დღეს, როდესაც ასეთი მძიმე მდგომარეობაა დემოგრაფიული თვალსაზრისით, ვფიქრობ, სახელმწიფო ფამ უნდა მიიღოს სათანადო კანონი აბორტის არძალვისთვის. ეს არის ამონარიდი პატრიარქის წლევანდელი სააღდგომო ეპისტოლედან. პარული ჩანაწერების თემა კვლავ აქტუალურია. არასამთავრობო ორგანიზაციები საკანონმდებლო ინიციატივის მომზადებას გეგმავენ. პარალელურად კი მთავრობას არქივის სასწრაფოდ განადგურების კერმა უწოდებენ. არასამთავრობო სექტორი ცალსახა დაცხადებს, რომ ყველა პირი, ვინც ასეთი სახის დაგეგმვასა და გადაღებაში მიიღო მონაწილეობა, კანონის შესაბამისად უნდა დაისაჯოს. საქართველოს კონსტიტუციით, საერთაშორისო აქტებით აღძალული არის ადამიანის პირადი ცხოვრების უფლების დარღვევა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უფლება და ბუნებრივია ამის დარღვევა გარკვეულ სამართლებრივ შედეგებს უნდა იწოდოს. გულისხმობ იმას, რომ უნდა დაისაჯოს შესაბამისი პირები, უნდა ჩატარდეს შესაბამისი გამოძიება და დადგეს პასუხისმგებლობის საკითხი. არ შეიძლება ცხოვრობდეთ ისეთ გარემოში, სადაც ხშირ შემთხვევაში ხდება, რომ ადამიანები გარკვეულ ვიდეო ჩანაწერებს, პირადი ცხოვრების ასახულ ფაქტებს იყენებენ გარკვეული მიზნებისთვის. ის
კადრი, რომელიც ასახავს ნებისმიერი ადამიანის პირად ცხოვრებას. ყველა ის კადრი, რომელიც გადაღებული იყო სააკაშვილის რეჟიმის პირობებში, ახალაიას და მეგის ქარდავას ხელშეწყობით და მხარდაჭერით, დაუყოვნებლივ უნდა განადგურდეს. საქართველოში არასოდეს არავინ არ უნდა შეძლოს პოლიტიკური ოპონენტების დაშანტაჟი. ჟურნალისტ გიორგი ფარისაშვილის პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელებაზე კომენტარს პრემიერიც აკეთებს ბიძინა ივანიშვილის განცხადებით. კადრების დასაჯაროებაში შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს დელა ხვედელიძეს და მთავარი პროკურორის მოადგილეს ლაშა ნაცრესულს წვლილი არ მიუძღვით და იგი ყოფილი ხელისუფლების გავრცელებულია. პრემიერი არ გამორიცხავს, რომ სხვადასხვა პიროვნების პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო მასალების ასლებიც არსებობდეს. თქვენი აზრით, ვის ინტერესში იყო ეს? ჩვენი პროკურატურის გამოქვეყნებულია ეს პოლიციის შინაგან საქმეთა სამინისტრო ისროს ესე გონია თქვენ ესე გაქვთ ეჭვი წარმოუდგენელია მსგავსი რომ დღევანდელმა პროკურატურამ ან შინაგან საქმეთა სამინისტრომ მსგავსი კადრები გადაიღოს და მაღაზია იმუშაოს გარწმუნებით ამაში რომ გამორიცხულია ცხოვრაფერი ეს ხელწერა ვისაც ჰქონდა თქვენ ძალიან კარგად იცით ის არქივიც ვისი შექმნილია თქვენ ძალიან კარგად იცით გვინდა სწრაფად გამანადგუროთ მაგას აქვს თავისი პროცედურა მე დავპირდი რომ დავაჩქარებ რაც შეიძლება მაგრამ რამდენადაც გამოძიება მიდის და ეს მასალები საჭიროა გამოძიებისთვის კიდევ და ამიტომ მაგრამ თავარი ეს არა ნუ გონია თქვენ რომ ეს ერთადერთია და ერთადერთი ასლი არსებობს დღეს პროკურატურაში. ამის გადამღებები მინც სამსახური დატოვა და შეიცვალა თქვა. რატომ არ გაქვთ თქვა ეჭვი დიდი იმისა რომ მათ ეს ასლები გააჩნიათ? კიდევ ერთი სარჩელი სააპელაციო სასამართლოში სოფლის მეურნეობის სამინისტროს მაღალჩინოსნობით თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ასაჩივრებენ. მათი მოთხოვნა წინასწარი პატიმრობა სხვა ღონისძიებით შეიცვალოს. მე შეგახსენებთ, დასულ კვირას სამართალდამცველებმა სასოფლო სამეურნეო სამუშაოებისთვის გამოყოფილი დიდი ოდენობით თანხების მითვისების გამო სოფლის მეურნეობის სამინისტროს 8 მაღალჩინოსანი დააკავეს. სასამართლომ 7 მატრანს წინასწარი პატიმრობა შეუფარდა და დაკავებული ქალბატონი ტიგირაოს საფუძველზე გაათავისუფლეს. პროკურორის პოზიცია საერთოდ აბსურდული იყო და შესაბამისად სასამართლო გადაწყვეტილებაც აბსურდულია და დაუსაბუთებელია. სასამართლო პროცესზე თვითონაც პროკურორები ვერცერთ დაცვის კითხვაზე, ვერცერთი ადვოკატის კითხვაზე პასუხს ვერ იძლეოდნენ. ფაქტიურად უმნის უფლებებით საგრძნობი. ჩვენ გამოვიყენეთ ჩვენი უფლება და გარკვეულწილად იმედი გვაქვს, რომ სააპელაციო სასამართლო გადახედავს მაინც ამ საქმეს და მიიღებს წარმოებას, ვინაიდან ეს საქმე არის სრული აბსურდი და აბსურდული გადაწყვეტილება მიიღო სააპელაციო სასამართლო საქალაქო სასამართლო, ვინაიდან არათუ პატიმრობაში ყოფნის ასე ვთქვა საფუძვლები არსებობდა, არამედ არანაირი აღყვეთი ღონისძიების გამოყენების საფუძვლებიც არ არსებობდა იქა. ჩვენ ალტერნატივის სახით გირაოშებს თავაზეთ, მაგრამ ესებუა რასაც 1 ოქტომბრამდე აკეთებდა ბატონი ესებუა არ უღალატა წეს ჩეულებას და გააგრძელა ისე პროკურატურის მსახურობა. ნატოს ენის საერთაშორისო ბიუროს კონფერენცია ქორთიერთ მერიოთში შეხვედრის თემა ინგლისური ენა მრავალეროვნულ გარემოცვაში ფორუმ საქართველოს შეერაღებული ძალების გაერთიანებული შტაბისა და თავდაცვის უწყების წარმომადგენლები ასევე საქართველოში აკრედიტებული ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების სამხედრო ატაშეები ესწრებიან. კონფერენციაში ნატოს წევრი და პარტნიორი 26 ქვეყნის 64 დელეგატი იღებს მონაწილეობას. პროგრამა საერთაშორისო სამხედრო მისიებში ჩართული სამხედრო პერსონალის ენობრივი დონის ამაღლებას ისახავს მიზნად. სემინარის მონაწილეები განათლების, ტრენინგებისა და ტესტირების კუთხით ნატოს პოლიტიკაზეც იმსჯელებენ. კონფერენციაში 30-ზე მეტი ქვეყანა იღებს მონაწილეობას და ასევე ნატოს მრჩეველთა საბჭო. კონფერენციის ძირითადი მიზანი არის საუბარი იმის შესახებ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ინგლისური ენის ცოდნა და როგორ უნდა შევუწყოთ ინგლისური ენის ცოდნას სამხედრო მოსამსახურეებს შორის და ასევე სამოქალაქო პერსონალს შორის და თქვა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის დღეს ინგლისური, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქვეყანა მონაწილეობს როგორც ნატოს მისიაში, სადაც ძირითადი საკომუნიკაციო ენა არის ინგლისური, ასევე სხვადასხვა საერთაშორისო მისიებში. კონფერენცია წარმო ადგენს პროგრამას, რომელიც მიმართულია იმისკენ, რომ ჯარისკაცებმა შეისწავლონ ინგლისური ენა. ეს კონფერენცია სწორედ ამ მიზნით ტარდება. მნიშვნელოვანია ალიანსის მოკავშირე ქვეყნებში ხელი შეუწყოთ ინგლისური ენის განვითარებას. გარდა ამისა, საჭიროა საერთაშორისო სამხედრო მისიებში ჩართულმა სამხედრო პერსონალმა მაღალ დონეზე შეისწავლოს საერთაშორისო ენა. შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ოფიციალური ვიზიტით ისრაელში გაემგზავრა. მინისტრს დაგეგმილი აქვს შეხვედრები ისრაელის სახმელეთო დაცვისა და კავშირგამბოლობის მინისტრებთან, შინაგან საქმეთა და უშიშროების მინისტრებთან, ასევე ისრაელის მთავრობის სხვა ოფიციალურ პირებთან. შეხვედრები ვიზიტის ფარგლებში ხელი მოეწერება მემორანდუმს საგანგებო სიტუაციების მართვის სფეროში თანამშრომლობის შესახებ, რაც ხელ შეუწყობს სახელმწიფოების შესაბამის უწყებებს შორის თანამშრომლობის დაღრმავებას და საგანგებო სიტუაციების დროს ურთიერთდახმარების მექანიზმების გაუმჯობესებას.
ახალი საარტაშვილი ბრიტანული სამაუწყებლო კომპანია Sky News-ისთვის მიცემულ ინტერვიუში უარყოფს ბოსტონის ტერასში ეჭვმიტანილი ტამერლან ცარნაევის კავშირს საქართველოსთან. პრეზიდენტის განმარტებით, გასულ კვირას რუსული მედიით გავრცელებული ინფორმაცია თითქოს უფროსმა ცარნაევმა საქართველოს ტერიტორიაზე გაიარა სწავლება სიმართლეს არ შეესაბამება. საარტაშვილის თქმით, რუსეთი თავად იყო დაკავებული 90-იან წლებში ჩეჩნების წვრთნით საქართველოს ტერიტორიაზე. პრეზიდენტმა Sky News-თან ქვეყნის ევროატლანტიკურ მისწრაფებაზეც ისაუბრა. მისი თქმით, ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანება დემოკრატიული და უსაფრთხო გარემოს შექმნა პოლიტიკური მემკვიდრეობაა და ამით პოსტსაბჭოთა სივრცეში საქართველოს განვითარების ალტერნატიული მოდელი შექმნა. როდესაც რუსეთს უს გაამართლოს ჩვენში და პოლიტიკაში ჩარევა, ცდილობს მიზეზად ტერორისტების თმა დაასახელოს. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთთან ომი ჰქონდა, მოგვიხვდა ტერორისტებთან შებრძოლება, რომლებიც საქართველოს გავლით რუსეთის ტერიტორიაზე შესვლას ცდილობდნენ. ჩვენ უნდა დავინახოთ, თუ რა პრობლემების წინაშე დგას რუსეთი. რა თქმა უნდა, ამ დაჯგუფებების საქართველოს ტერიტორიაზე გავრცელება ძალიან ცუდი იქნებოდა. ასე რომ საქართველომ გააკეთა მაქსიმუმი მიუხედავად რუსეთთან არსებული ურთიერთობებისა. 9 წელი აჭარის ცნობილი მოვლენებიდან 2004 წლის 6 მაისს საზოგადოების საპროტესტო გამოსვლების ფონზე აჭარის ავტონომიის მეთაური ასლან აბაშიძე გადადგა. იგი ბათუმის მერთან და აჭარის უშიშროების მინისტრთან ერთად მოსკოვში იგორ ივანოვის თანხლებით დაფრინდა. აღდგომიდან ამაღლებამდე საერთაშორისო ფესტივალ საქართველო უკვე მერვედ მასპინძლობს. ტრადიციად რწეული ფესტივალი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის დაბადებიდან 80 და მღვდელმთავრად კურთხევის 50 წლის თავს ეძღვნება. ფესტივალი სამხატვრო ხელმძღვანელი ამერიკაში მოღვაწე ცნობილი ქართველი პიანისტი ალექსანდრე კორსანტია იქნება, რომელიც ამერიკიდან სპეციალურად ამ დღესასწაულისთვის ჩამოვიდა. ფესტივალი თბილისში 7-დან 12 მაისამდე გაგრძელდება, ხოლო რეგიონებში 14 მაისიდან 13 ივნისამდე გაიმართება. ფესტივალი ტრადიციულად იწყება აღდგომის წინვალეს შვიდეულს, წინვალეს სამშაბათს და გრძელდება ამაღლებამდე, ამიტომაც ქვია ფესტივალს აღდგომიდან ამაღლებამდე. კვირაცხოვლობამდე, ანუ 12 მაისამდე იქნება ფესტივალის თბილისის პროგრამა, ხოლო შემდგომში ჩვენ გავდივართ უკვე ტრადიციულად რეგიონებში. წელს შერჩეული გვაქვს ნიქოზი, ახმეტა, ოზურგეთი და ტრადიციულად ბათუმში დამთავრდება 13 ივნისს. ყოველ წელს ველოდები გაზაფხულში თბილისში ჩამოსვლას და რა თქმა უნდა მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობს მუშაობა, ფიქრი სხვადასხვა ფესტივალების პროგრამებზე. ფანის რაიონის სოფელ სალხენოში კი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული საფეხბურთო მატჩით აღინიშნა. შეჯიბრებაში ადგილობრივები იღებდნენ მონაწილეობას. გარდამავალი თასი ყოველ წელს შეჯიბრის გამარჯვებულს ხვდება და შემდეგი წლის აღდგომამდე მასთან ინახება. ტრადიცია საფუძველი საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა დავით ლორთ-ქიფანიძემ ჩაუყარა და უკვე 11 წელია ეს აღინიშნება. ტურნირი წელს დავით ყიფიანის საქველმოქმედო ფონდის ორგანიზებით გაიმართა. საფინალო თამაშის დასრულების შემდეგ გუნდებს ბურთები და სათამაშო ფორმები გადაეცათ. ეს არის ტრადიცია, რომელსაც უკვე მე-11 წელია ჩვენ ამ სოფელში ვაკეთებთ. ამ იდეის ავტორი გახლა ვართ მე და ყოველწლიურად ვიკრიბებით, თამაშობთ ფეხბურთს, შემდგომ აღნიშნავთ როგორც ეგების აღდგომის წინვალე დღესასწაულს და ყოველ წელს საფეხბურთო ატრიბუტიკა, ფორმები, ბურთები საფეხბურთო გუნდისთვის გვაქვს გამზადებული და არის გარდამავალი თასი, რომელიც ყოველ წელს გამარჯვებულ გუნდს გადაეცემა. ეს გადასარევი ტრადიცია სხვათაშორის. ეს აღდგომის დღესასწაულს ალამაზებს ამ სოფელში. მოდის ხალხი და ესე იგი ესწრება ამ დღესასწაულს და ერთ-ერთი კარგი ღონისძიება არის, ესე იგი, დამკვიდრებული. ამით მეტროებით რემშვიდობებით მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში მუშაობას უსად 6 საათზე განაახლებს. დაგველოდეთ.